როგორია ცხოვრება საოკუპაციო ხაზის გასწვრივ არსებულ ვითარებას ქართული მედიის წარმომადგენლები გაიცნენ. ადგილზე ისინი ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასთან ერთად საქართველოში მათი მუშაობის 15 წლისთავთან დაკავშირებით დაუშვეს. რა ხდება რუსეთის მიერ ოკუპირებულ რეგიონებთან ადმინისტრაციული ხაზის გასწვრივ? როგორია უსაფრთხოებისა და ადამიანის უფლებების მიმართულებით მდგომარეობა და რა გამოწვევების წინაშე დგანან ადგილობრივი დასახლებები? ნახეთ ქეთი ჩოხელის და გიორგი კიკვიძის რეპორტაჟი. ოკუპაციის ხაზისკენ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია მიგვიწვის. ჩვენი დანიშნულების ადგილი გორის მუნიციპალიტეტის სოფელი ქვეშია. ეს ლურჯდროშიანი მანქანები ადგილობრივებისთვის კარგად ნაცნობია. ისინი უკვე 15 წელია საქართველოში რუსეთის მიერ ოკუპირებული რეგიონების გამყოფი ხაზის გასწვრივ პატრულირებენ. ამ ჩატეხილი ხიდის გაღმა უკვე საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებია. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას ხიდის მეორე მხარეს წვდომა არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ შეთანხმებით მისი მანდატი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ვრცელდება. ქვეშის გაღმა ოკუპირებული სოფელი არცევია. ოკუპირებულ მხარეს რუსეთის ანძა და საგუშაგოა. იქვეა სასაფლაო, რომელზეც წვდომა ადგილობრივებს არ აქვთ. საოკუპაციო რეჟიმს აქ გამშვები პუნქტი 2013 წლიდან აქვს ჩაკეტილი. თუკი აქამდე გადასასვლელი პუნქტი დიდ დღესასწაულებზე მაინც იხსნებოდა, 2019 წლიდან ის მთლიანად ჩაკეტილი რჩება. ადგილობრივები აღარ ცდილობენ იქით გადასვლას, რადგან ეშინიათ დაკავების. ცოტა ქვემოთ მდინარის პირას არის ადგილი, სადაც ისინი ჩადიან და მდინარის გაღმა მდებარე სასაფლაოზე დაკრძალული მიცვალებულებისთვის ლოცულობენ. სხვადასხვა მხარეს მცხოვრები ნათესავები ვერ ნახულობენ ერთმანეთს. ის, ვინც ვაჭრობდა სასოფლო სამეურნეო პროდუქტებით, ვეღარ ყიდის პროდუქტს გამყოფი ხაზის მეორე მხარეს. და ერთ-ერთი მაგალითია ის, რომ ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის იქით ამხარეს მდებარეობს სასაფლაო, სადაც დაკრძალულია ამ სოფლის მცხოვრებთა ზოგიერთი ახლობელი და მათ არ შეუძლიათ სასაფლაოზე მისვლა ისეთ დღესასწაულებზე, როგორიცაა აღდგომა. მისიის ხელმძღვანელი დიმიტრიოს კარაბალისი შიშობს, რომ ოკუპაციის ხაზის ორივე მხარეს მცხოვრებ მოსახლეობას შორის კონტაქტების არარსებობით სულ უფრო ღრმავდება მათ შორის გაუცხოობა. ეს ხიდი სამხრეთ ჩატეხილობის ერთგვარ სიმბოლოდ იქცა. მთავარი გამოწვევა აქ არის თავისუფალი მიმოსვლის არ ქონა. ამ გადასასვლელი პუნქტის შაკეტვა ნიშნავს, რომ ორ დასახლებას შორის არანაირი კომუნიკაცია აღარ არის. პრობლემებია განათლების, დასაქმების, ინფრასტრუქტურის კუთხით, ადგილობრივი წარმოების პროდუქტების გასაყიდად ტრანსპორტირების მხრივ. ეს მავთუხლართები არის ადამიანის ფუნდამენტური უფლებების, გადაადგილების თავისუფლების, მიმოსვლის დარღვევა. ეს ყველაფერი არის უდიდესი გამოწვევა ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის ორივე მხარეს მცხოვრებთათვის. ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ, რომ ეს პრობლემები აზარალებს არამხოლოდ აქეთ მხარეს, არამედ გამყოფი ხაზის მეორე მხარეს მცხოვრებ მოსახლეობასაც. ასე რომ ორივე მხარეს ინტერესებშია, რომ სულ მცირე გაიხსნა სრულად გადასასვლელი პუნქტები და სწორედ ამ საკითხს ვაყენებთ ჩვენ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის შეხვედრაზე. გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა, ასევე სოციალური და ეკონომიკური პრობლემები. ეს ის მთავარი გამოწვევებია, რომელთა წინაშეც ადგილობრივები დგანან. ოკუპაციის ხაზის მიმდებარედ მცხოვრებლების ნაწილი მედიასთან საუბარს ერიდება. პირად საუბრებში ამის ერთ-ერთ მიზეზად საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან შესაძლო სადამსჯელო მოქმედებებს ასახელებენ. ამბობენ, რომ არის შემთხვევები, როცა რუს მესაზღვრეებს მოქალაქეები საქართველოს კონტროლირებად მხარეს დაუკავებიათ. პირველ არხთან საუბარში ქვეშის ერთ-ერთი მცხოვრები ამბობს, რომ ევროკავშირის მისიისა და საქართველოს პოლიციის პატრულირება უსაფრთხოების შეგრძნებას მატებთ. მაყოფილები როგორ არის, ახლა მაინც არის რაღაცა, გინდათ ჩვენი პოლიციაი. მადლობა, რომ აი დადიან 24 საათი ღამე დღე და სულ აი გაკონტროლებენ და სულ დადიან, უიხედებიან, აი თავანთმის აკეთებენ. ჩვენ ვერ გადავდივართ, რა იგი მის წინ აღარა ხედა ხაზოლია, გზა არის ეხლა. ისე რომ დავინახე ესეკე და არა, ისეთი არ აყოფილ ესეც, რომ მაგრამ იქით ხარეზე ხდება, სხვა სოფლებში ხდება, რომ აი იმას ხარეზე რა გადასუხარ, მაგრამ იარაღის მიზნით უნდა გადახვიდე. ძალაობა რა, ნუ ესეთი. არის საკითხები, რომლებზეც ოკუპაციის ხაზის ორი მხარე თანამშრომლობს. ასეთ საკითხებს შორისაა ირიგაცია, ელექტროენერგიის განაწილება. ამის ერთ-ერთი მაგალითია ტირიფონის არხი, რომელიც სათავეს ცხინვალში იღებს და ამავე არხზე მდებარე ჰესი. ტირიფონის არხით ირწყვება, ხოლო ჰესზე გამომუშავებული ელექტროენერგიით მარაგდებიან როგორც საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე მდებარე სოფლები, ისე ოკუპირებული დასახლებები. აქ წარმოებული ელექტროენერგია პირდაპირ მიეწოდება სოფელ ქვეშს, ასევე ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის მიღმა მდებარე სოფლებს ქვემო და ზემო იგორთას და არცევს. ტირიფონის ჰესი ევროკავშირის მისიის პატრულირების ერთ-ერთი პუნქტია. მისია საქართველოში 15 წლის წინ 1 ოქტომბერს განთავსდა. ის ევროკავშირის 25 ქვეყნის 200-ზე მეტ დამკვირვებელს აერთიანებს.